გასაგებია რომ ხართ ერთად. მოკლედ იმდენი რამე ხდება ქვეყანაში, უმეტესად ეს ყველაფერი უკავშირდება კორონავირუსის იმ ნაბიჯებს, რომელიც გადადგა სახელმწიფომ, ახმარება ხალხს და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგჯერ საყვედურობს ხოლმე ჩვენი მაყურებელი, რომ სულ ნიშაზე რატო ლაპარაკობთ. აქტუალურია დღესაც ნიშა, როგორც ვნახეთ, კიევში მაინც არის განხილვის თემად, გახდება თუ არა ის ვიცე-პრემიერი. ცოტა უცნაურია მიხეილ სააკაშვილზე დღეს ამდენი წლის შემდეგ კიდევ რო გვიწევს ამ კონტექსტში საუბარი. ვინ არის, რატომ მისი წარსული ყველა მიცის, რატომ გახდა უკრაინისთვის დღეს სააკაშვილი ასეთი აქტუალური? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აქ ტელეფონი წამოვიღე, რაღაც წამეკითხა, რომელიც მივიღე ინფორმაცია. უკრაინიდან თანაც მინდა და დემონსტრირება მომეხთინა, რომ შემიძლია ესე წავიკითხო, მიუხედავად იმისა, რომ 60 წელს გადაცილებული ვარ და სულ გვაფრთხილებენ, რომ თქვენ თუ ამდენი წლის ახალ გარეთ არ უნდა გახვიდეთ. მაგრამ ეხლა ვითარება უკრაინაში არ არის ადვილი, გაცილებით უფრო რთულია, ვიდრე საქართველოში და გაცილებით უფრო რთულია იმასთან შედარებით, რა რესურსის და პერსპექტივაც უკრაინას პოზიტიური პერსპექტივა გააჩნია. ასე არ მინდა გადაჭარბებულა და ზედმეტი დიპლომატიური ენის გამოყენებით ვისაუბრო, რომ უკრაინა სტრატეგიული პარტნიორი არის იმდენად, რამდენადაც პრაგმატიზმი მოითხოვს მსოფლიო პოლიტიკის, რაც დღეს გვაქვს და ჩვენი მსხვილი პარტნიორები და ევროპა თუ ამერიკის შეერთებული შტატები მნიშვნელოვანია მათთვის ჩვენ ვიყოთ ერთმანეთთან ახლოს და მთელ რიგ საკითხებზე ქონდეს კოორდინაცია. აქედან გამომდინარე შეიქმნა სააკაშვილის საკითხიც მნიშვნელოვანი და ესე საქართველოსთვისაც აქტუალურია. საქართველოსაც არ აქვს ძალიან ფართო სპექტრი, დიაპაზონი პოლიტიკური სხვადასხვა ჯგუფების. არის ერთი კლასტერი, რასაც მიშას კლასტერი ქვია, არის ხელისუფლება და არის მუდმივი ცდილობა, რომ დესტრუქცია მოხდეს. ამის სათავეში დგას სააკაშვილი. ეხლა სააკაშვილი იგივე პიროვნება გამოჩნდა უკრაინაში, რომელთანაც საქართველოს გააჩნია სტრატეგიული ინტერესები. აქედან გამომდინარეობს ის ინტერესიც, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. კი, მაგრამ სააკაშვილი კიდევ უფრო იწვევს დიდ ინტერესს იგივე ჩვენ საზოგადოებაში და მოქალაქეებში ძალიან ბევრში და ამაზე როდესაც პირველი სიუჟეტი მოვამზადეთ, სხვა შორის როდესაც მიხეილ სააკაშვილი განიხილებოდა ვიცე-პრემიერის პოსტზე, ძალიან დიდი ნეგატივი იყო მოსახლეობის მხრიდან, რომ რატომ ადამიანი, რომლის შესახებ ყველაფერი იცის, მისი განვლილი გზა, მისი წარსული და როგორ შეიძლება დღევანდელ უკრაინაში განიხილებოდეს როგორც რეფორმატორი და რეფორმების გამტარებელი. ბატონ გია, თქვენ ახალი ეს არ არის ძველი ისტორია, ხო? აი დღეს, როდესაც სააკაშვილზე, არ ვიცი ამას დავარქვათ, ფსონი, რომელსაც დებს შესაძლოა ზელენსკი ფაქტი არის, ვიღაცის სასარგებლოდ მან უნდა ითამაშოს, ხო? მაგრამ ჩვენგან თუ გადავხედავთ, ეს ჩვენთვის არის ძალიან მძიმე და შეურაცხყოფელი, როდესაც შენს ქვეყანაში ძებნილია ყოფილი პრეზიდენტი და სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა მას განიხილავს ვიცე-პრემიერის პოსტზე. ვიცით რამე, აღარ მინდა ის გავემეორო, ძირითადად რაც ითქვა, სწორი ანალიზი გაკეთდა, სწორი შეფასებები, დიდი ხანია უკვე, რამოდენიმე დღე ამ თემებზე საუბრობთ, ახალი არაფერი არ არის, მართლაც თქვენ სწორად წამოჭერეთ საკითხი, ცოტა სხვა რაკურსითაც შევხედოთ ამას. საზოგადოების დიდი ნაწილისთვის მართლაც ეს არის, რომ მე არ ვიცი ხა პოლიტიკური მომხრეც რო იყოს, ისიც უნდა ხედავდეს, რომ წმინდა პრაგმატულად ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობა უჭდება ამითი და ვისაც მართლა უნდა, რომ უკრაინა საქართველოს ეს სტრატეგიული მიმართულება განვითარდეს, მართლა ლიდერს თუ თავის თანაპარტიას ურჩიოს, რომ აი ამ თემაში ნუ შემოვა მურმანის ეკლად თუ შავკატად თუ რაც გინდათ ის დაარქვით. ეგ ერთი საზოგადოებაში კარგად ესმის. არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც წმინდა ემოციურად უდგება ამ საკითხს, რომ რატო გვებედავენ. არის კიდევ ადამიანები, ვინც ფიქრობს თქვათ არახამიასავით, ვინც ფრაქციის ხელმძღვანელია და კატეგორიულად არადიპლომატიური განცხადება გააკეთა, რომ საქართველოს ამერიკა კი არ არის ანგარიშები უწევთ. ამან კიდევ უფრო დაამძიმა სიტუაცია, მაგრამ რეალურად ყველაფერს რო თავი შეხედო და გადავინაცვლოთ, ერთხელ თქვი და მინდა გავიმეორო, რომ აი თქვათ ხარ დამოუკიდებელი ექსპერტი.
ჩრდილო ევროპიდან. ცოტა მოშორებული ვინც არის და სიტუაციას გაგაცნობენ და ეტყვი რომ ეს არის ამოცანა, რომელიც გააჩნია ვიღაცას, რომელსაც არ უნდა რომ მოხდეს ის, რასაც ქვია საქართველოს უკრაინის მოკავშირეობა, იქ არის შავი ზღვის პროექტი ან ნატოს პროექტი, იქ ევროკავშირის ეკონომიკური პოლიტიკური ისინი ბევრი საკითხები შემიძლია ჩამოთვალოთ, რო არ მინდა წავიღო. აქედან გამომდინარე აუცილებლად დაუინტერესებელი ექსპერტი ნებისმიერი იტყვის, რომ არსებობს სერიოზული ბერკეტი, რომელსაც ვიღაცა იყენებს იმისათვის, რათა ეს მოხდეს. ვინ იყენებს? აი ამ სიტუაციაში, როცა საქართველო და უკრაინა შეიძლება ისეთი მეგობრულები აღარ იყვნენ ერთმანეთის მიმართ, ცუდ სცენარს თუ განვიხილავთ, როგორც აქამდე იყვნენ. ვინ შეიძლება, ვისი ინტერესი შეიძლება რუსეთის მნიშვნელოვნად სააკაშვილი ნებსით თუ უნებლიეთ არის ვერ მქონდეს დოკუმენტების რაიმე საიდუმლო დოკუმენტების ან ინფორმაციის სადაც ხელი მიმიწვდება ჩემს და სხვა კოლეგებსაც მაშინ გეტყოდით ისეთ რამეს რისი თქმაც შეიძლება ვთქვათ და რამეს სხვა რამეს დაუმალავთ ეხლა მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ანალიზი გავაკეთოთ ამისი და ესეც რომ არ იყოს ვთქვათ კრემლიდანაც თუ ფსბ-დან თუ საიდანაც არ უნდა ესე რომც არ იყოს დაგეგმილი უნდა გათვალოს საერთოდ ეგ არის აი როგორ გითხრათ ანაბანა რომ თვლი უარეს პარანოიალურად ცოტა და მე აკეთებ გამორიცხვებს ვერ გააკეთებ გამორიცხვას აი ამ შემთხვევაში რომ როსაც ეს აწყობდეს ამ ალიანსის მოშლა ამავე დროს გავითვალისწინოთ რაც დაიწყეთ თქვენ საუბარი რომ ამ ზურგს უკან ფარდის უკან არის ძალები რომლებსაც მიაჩნიათ რომ სააკაშვილი არის კარგი რესურსი რათა დაუპირისპირდეს შიდა მეორე ძალებს და საერთოდ ამ ფინანსური დინებების გაკონტროლება არის მთავარი თემა პრობლემა რაც გააჩნია უკრაინას და ახალ პრეზიდენტს ეხლა ეს როგორ არის ჩაქსოვილი იმასთან კორუფციასთან ბრძოლის თემაში შეგვიძლია აქ ვიმსჯელოთ საქართველოს მაგალითით აი მაგალითად იყო კორუმპირებული ადამიანები და ყველა მივესალმეთ თუმცა ბევრი არ დავფიქრებულათ იმაზე რომ ყველაფერს კანონიერად ჭირდება მიდგომა შეიძლება დღეს დამნაშავე პირს მოკიდო ხელი შეაჯანჯღარო იქ ფულები დააყრევინო შეაშინო სადღაც ჩასვა გალიაში ხელი მოაწერინო რაღაცაზე რომ ქონება გადმოგცეს და შემდეგ გაუშვა ამით ტრაბახობდა სააკაშვილი ამას ვიზაო უკრაინაშიც ხო გვახსოვს ყველას არა როგორც კი კანონს გადაცდები ერთხელ თუნდაც ცუდ ბიჭებს ებრძოლე ან ცუდ გოგოებს ეგრევე გეხსნება მადა იმისა რომ შენამ სახელმწიფო სტრუქტურებიდან ჩამოაყალიბო დანაშაულებრივი კორპორაცია კარგად ორგანიზებული რომელიც ნელ-ნელა მიყვება და ყველაფერს დაიქვემდებარებს ეს სქემა შესთავაზა ღიად აბსოლუტურად უკრაინელ ხალხს სააკაშვილმა ისე რომ თქვენს მენელს მინდა უთხრა რომ ეს არ არის მარტო ქართველი ხალხისთვის სილის გაწნა ეს არის უკრაინელებისთვის პირველ რიგში რომ თქვენ ეგრეთ თუ გმართავთ თურმე თორე აბა რამ მდგომარეობას თქვენ გაქვთ არის ნატრებს არავინ ბატონო ახსენთ პროექტები, ერთობლივი პროექტები. ხო, იმ შემთხვევაში დავუშვათ თუ კი რადა დანიშნავს ვიცე-პრემიერად მიხეილ სააკაშვილს. მაშინ ეს საქართველოსა და უკრაინას შორის აი ეს 100-წლოვანი დიპლომატიური ურთიერთობებს რა საფრთხე შეიძლება შეუქმნას აი ამ საკითხმა და პარტნიორი ჩვენი ორი ქვეყნის პარტნიორობა როგორ შეიძლება შემდეგ რომ გაგრძელდეს? ეცე და ჟანრის კლასიკა არის ვიღაცა თქვა ამას წინათ. არ შეიძლება მაგის განხილვა. აი რო დანიშნონ და მე რა მოხდება ეს არის თემა რომელსაც შეიძლება ექსპერტი იხილავდეს მე ნამდვილად არც ამაქვს ესეთი დაშვების წარმოდგენის უფლება ან მაგის განხილვის კორექტულობაც ძალიან შორს არის იმ სტანდარტისგან რასაც ქვია ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა არც მინდა რომ დაუშვა ჩვენ არ ვიცი ახლა მე პირიქით ახლა ვიღაცას ნათქვამიც აქვს რომ დანიშნონ და ნახავენ რაც მოხდება არაფერი არეულობის გარდა იმიტომ რომ გვაქვს უკვე გამოცდილება ამის მაგრამ თავად უკრაინისთვის მე არ ვიცი
ბატონ გია, ცუდი შედეგი დამთავრდა. ხო, რთულია პროგნოზის გაკეთება და ალბათ ყველაზე კარგად გამოჩნდება ძალიან მალე რა შედეგით დასრულდება ეს პროცესი, მაგრამ უმაღლესმა პირებმა მმართველი გუნდის თითქმის ყველა პირმა გააკეთა განცხადება, გამოხატა თავისი გულისწრფილი საზოგადოების წარმომადგენლებმა, ჩვენ ვნახეთ მიმართვები, რომელიც გაიგზავნა უკრაინის სახელზე და ასე შემდეგ. თუ გვაქვს რაიმე ოფიციალური პასუხი, ან თუ გვაქვს რაიმე განმარტება უკრაინის მხრიდან, უმაღლეს პირებს გულისხმობთ, რატომ და როგორ? გვითხრეს უკვე, რომ ოფიციალური პასუხი ვერ იქნება, იმიტომ რომ ოფიციალურად ეს საკითხი არ დასრულდა. ეს არის პასუხი, ეს ცოტა ისეთი პასუხია, მაგრამ უპასუხობას ჯობია. ერთ თემას მინდა, რა ვიცი, თუ გვაქვს დრო მივაქციო ყურადღება, იმიტომ რომ აქ თემა წარმოიშვა, ვის აინტერესებს, როგორ არის ინტერესები. სოფლიოში რა პროცესებიც მიდის, მე არ დავიწყებ მოყოლას, ყველამ კარგად იცის, მე მგონი მოვაბეზრეთ კიდევაც მაყურებელს თავი ამ თემით, მაგრამ დეტალები არსებობს, რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციოს არა მარტო აი ამ თემით დაინტერესებულმა უკრაინულმა ესტაბლიშმენტმა, რასაც ქვია თქვა კორუფციას დამძოლა, იქ რაღაცა რეფორმები და ასე შემდეგ. არამედ სპეცსამსახურებმაც. რა მოხდა რეალობაში, როგორ შეიძლება რა პასუხი აქვს მაგალითად იგივე სააკაშვილის დღევანდელ მხარდამჭერებს ან მისი კლასტერის წარმომადგენლებს, რატომ მოხდა, რომ 9 აგვისტომდე პრაქტიკულად ხელისუფლება არ აღიარებდა, რომ რუსეთი აქ არის. შემოსულია ივლისში, რატომ მოხდა, რომ სააკაშვილი მის მაგისტრატურის უშიშროების საბჭოსთვის მიემართა, რომ იგეგმება უკვე გადაწყვეტილია, რომ აგრესია მოხდება და ხალხი გამოიყვანა იქიდან სამოქალაქო პირები. ამის ნაცვლად მედის იტალიაში დიდი მაღალი წარმომადგენლის რჩევით. რომელიც იყო პუტინის წარმომადგენელი, რომელიც ჩვენმა ელჩმა ჩამოიყვანა და ჩვენებიც ამაზე მეცადა და არც სააკაშვილმა არ უარყო. ჩამოსულმა თქვა, რომ სამხრეთ ოსეთი რუსეთს არ აინტერესებს, არც ცხინვალი. შემდეგ 6 აგვისტოს, 7 აგვისტოს გამოსვლები იყო იგივე გრიგოლ ვაშაძის ტელევიზიით შეგიძლიათ ნახოთ არქივში, რომელიც გვეუბნება, რომ განცვიფრებულები არიან თურმე მოსკოვში, რომ რა უნდა ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებას კოკოიც და იბარებენ საგარეო საქმეთა მინისტრს, რომ მოდი გავარჩიოთ ეგ საქმე. ამ დროს აქ არის უკვე რუსეთის შენაერთები. ეხლა ამას თუ გაანალიზებ და თუ იმ სიმწყეში გადაიტანა, რასაც ქვია უკრაინული რეალობა დღეს რაცაც არის, თუ გინდა საომარი ზონა ავიღოთ. ეს ხო ის არ არის, რომ იმან გაბრაზდა რუსეთი უკრაინაზე და ეს გააკეთა. იქ არის პოტენციალი, რომელიც რუსეთის სამხედრო მრეწველობას სჭირდება. აქ საქართველოში არის აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონი, რომელიც აკონტროლებს ფაქტიურად ალტერნატიულ დერეფანს ენერგორესურსების მოძრაობის. ეს ხო ზედაპირზე სააკაშვილი ცუდი ბიჭია, პუტინი ცუდი ბიჭია, ცუდმა ბიჭებმა ერთმანეთს უთხრეს, მოდი უკრაინა ვაწყენინოთ, ესე ხო არ არის? ამის უკან ხო პროცესები მიდის და წარმოიდგინეთ, რომ ამ პროცესებს კიდევ ემატება როგორც კომპონენტი თავად უკრაინაში არსებული ინტერესები. დიდი ჯგუფების, ფინანსური ჯგუფების, რომელიც ერთმანეთთან არიან დაპირისპირებული. თუ შეიძლება გკითხავთ, თქვენ წინა კითხვის დროსაც ახსენეთ, რომ ფარდის უკან არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება ფიქრობდნენ სააკაშვილზე როგორც სასარგებლო რესურსზე მათთვის. რამდენად დიდი წონა აქვთ ამ ჯგუფებს იმისთვის, რომ გავლენა მოახდინონ აი ამ პროცესებზე, რაც ახლა მიდის უკრაინაში? ეგეც საექსპერტო თემაა, იცით, ეხლა მე აქ ზელენსკის საქმიანობას შეფასება მივცე ოფიციალური პლატფორმიდან. ზელენსკისთან დაკავშირებული ჯგუფებია? არა ხამია ხო არა მეც რო ეგ თქვა, მაგრამ ფაქტიურად არა რასაც თვითონ ამბობს თქვა ზელენსკი იგივე პრეზიდენტი, რომელიც მოვიდა ახალი იმედებით, ახალი ენერგიით, გარკვეული გამოცდილებითაც, თუნდაც რაც არ უნდა აიგდონ იმ მისი ყოფილი პროფესიიდან აჩვენონ, მაინც არის ეს ეგრე ვერ მოიგებ არჩევნებს. თავისი იდეებიც არ ქონდეს. მოვიდა და სიტუაციაში, რომელსაც არავინ არ უარყოფს, რომ საგანგებოდ დაძაბა. ესეთი კორუფციული სისტემა, როგორც უკრაინაში არის აწყობილი, არ არსებობს.
არსებობდა ვთქვათ კორუფციული სისტემა, რომ ქაოტური, მაგრამ ჩამოყალიბდა გარკვეული ჯგუფები, რომლებიც ფაქტიურად ფლობენ, განაგებენ და გავლენა აქვს შეერაღებულ ფორმირებებზე, სამხედრო შეერაღებულ ფორმირებებზე, ოფიციალურად ცნობილზე, რომლებიც იბრძვიან ფრონტის წინა ხაზზე. ვაჟკაცები არიან. ეს ის არ არის, იცით, რომ აი თქვათ იგივე სააკაშვილის თემა მოვიგონოთ. ხო, ჩვენმა ბიჭებმა იბრძოლეს გმირულად, აღარ მინდა იქ ზედმეტი შეფასი ყველა მიცის. რომ ვაჟკაცურად იბრძოlen, დაეცენ ბრძოლის ველზე და იმის მაგერად, რომ მოლაპარაკებები ყოფილიყო მათი ცხედრების გამოტანაზე, აქ იყო კაშფანდური რუსთაველზე გამართული. ეს თემა ადამიანს რომ შეუძლია გააკეთოს. აი ეს ადამიანი შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს, რომ კარგი გამოსაყენებელი რესურსია, როდესაც უკონტროლობაა და ქაოსია და არის არ ვიცი რა გითხრათ. ხო, ამას აი ამ ტიპს ეს შეუძლია გააკეთოს. ამ ტიპს შეუძლია ადამიანი დაჩაგროს, მათ შორის არადამნაშავე, წაართვას და ერთი წარბი არ შეიხამხამოს. ბატონ, ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარე მოვლენებს. საქართველოს ელჩმა უკრაინაში თეიმურა შარაშენიძემ თქვა, რომ თავის დროზე უკრაინისთვის აქვს საქართველოს გადაცემული მიხეილ სააკაშვილის სისხლის სამართლის საქმეები. თქვენ აი ამ ერთი კვირის განმავლობაში თუ გქონდეთ კონტაქტი უკრაინელ კოლეგებთან და აი ეს ორ ქვეყანას შორის ინფორმაციის გაცვლა ხომ არ ყოფილა დაგვიანებული? ხანდახან ისე უნდათ რომ წარმოაჩინონ რომ აი სააკაშვილზე მაქვს უკაცრავად რომ აი მე იცით რა მივალ იქ არავინ არ იცის სად არის უკრაინაზე არ არიან უკრაინას რა ჭირდება რა აღსესხი ჭირდება რა დახმარება ჭირდება ვირუსთან ბრძოლაში სამხედრო ეს უსაფრთხოების ეკონომიკის სატრანზიტო თემები არავინ არაფერი არ იცის და სააკაშვილი მივა და გააგებინებს იმას სოფლიო ბანკს თუ იმას რომ იცით რა თქვენ ვისგან ხუთნახევარს მოგიტანთ ხო ჩვენ მოგიტანთ იცით ჩვენ მე იქიდანა ვარ რა უკრაინიდან და მოდი ერთი ხო ჩვენ ძმაკაცები ვიყავით არა მაშინ გახსოვს რომ იქ ვსვავდით ერთად მოდი ერთი ნახევარი ესე ხო არ ხდება სულ რო არ მიგვეწოდებინა არაფერი ამ ხელა პოსტზე წარმოედგინეთ ახლა ჩვენთან სიარო დგება რაღაცა არ ვიცი არის განხილვა დეტალების ყველა ადამიანთან დაკავშირებით ხანდახან შეიძლება შეცდომა დაუშვა როცა ამ დონეზე მიდის ლაპარაკი იქ აბსოლუტურად არც არის საჭირო მაგრამ გარწმუნებთ რომ ინფორმაცია სრული პაკეტი ყველა საკითხთან დაკავშირებით გადაცემული აქვს ყველა ინსტანციას ვისაც ეს უნდა ქონდეს გადაცემული ასაგებია გაცემის დასაწყისში აღნიშნეთ დღეს მართული გუნდის ცალკეული წევრების მხრიდანაც იყო შეფასება ორი თემა არის ხო დღეს მაინც თავარი ერთი არის სააკაშვილი და მეორე ბრიტანულ ტელეგრაფში გამოქვეყნებული სტატია ძალიან საინტერესო სტატია იყო და კარგად არის შეფასებული და ასეთი რეზიუმე იყო მაინც გაკეთებული სააკაშვილის საერთაშორისო ფიასკოს ფონზე ივანიშვილის საერთაშორისო ტრიუმფი ანუ კონტრასტია დიდი იქეთ და აქეთ ხო ტელეგრაფის სტატია რომელიც ნახა საზოგადოებამ გაიცნო ჩვენს გავეცანით ზუსტად ასახული რეალურად რა მასშტაბის ქველმოქმედებაზეა საუბარი რამდენი შეიძლება აი ამ COVID-19-თან ბრძოლაში ადამიანმა გამოყოს რამდენი გამოყოს ხომ და ასე შემდეგ აი ამ მიმართულებითაც მინდა რომ ვისაუბროთ თვითონ ქვეყნის შიგნით როგორი ერთიანია სახელმწიფო გუნდი ლიდერი იმისთვის რომ ადამიანებმა რაც შეიძლება ნაკლებად იგრძნონ ის სტრესი და ის ტკივილი რომელსაც აყენებს COVID-19 მოქალაქეებს პოლიტიკურ გუნდში უფრო მნიშვნელოვანი მგონია საზოგადოებაში რა განწყობაა და საერთოდ პოლიტიკური ასპარეზზე ეს თემა შემოიჭრა ისე რომ საკმაოდ სერიოზული ფორი აქ გააჩინა 2012-დან მოყოლებული ესეა მთავარი სამიზნე არის ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი რომელიც მას ემორჩილება ისე რომ ეგ მართავს არაფორმალურად ეს არის გაპარი რომელიც ეხლა გამოჩნდა ხო თურმე ბიძინა ივანიშვილი შეუქმნია გუნდი რომელსაც შეუძლია მენეჯმენტი გააკეთოს ურთულესი საკითხების ყველა მიმართულებით
და რასაკვირველია, თუ რამე არ მოწონს, პიროვნულად, თუ პიროვნებაზეა საუბარი, თუ პიროვნებაზე გადადიან და მეც პიროვნებულად ვიტყვი, არ ვიცი, მე მგონი პირველად თუ ამბობ თუ მეორედ. თუ რამე არ მოწონს, თავად ბიძინა ივანიშვილს, ეს არის ესეთი ტრიუმფალური შედარებების გაკეთება, მათ შორის თუნდაც საერთაშორისო პრესით. მაგრამ იქნებ საჭიროა ვფიქრობთ. იქნებ ვიღაცისთვის ეს დამატებით ბოროტ ენერგიას აჩენს, რომ აი ამ მიმართულებას დაეტაკოს. ვერაფერი ვერ უქმნის. ვერ მოასხეს ტალახი, იმიტომ რომ პასუხი არის იქ საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც უკვე სტუდენტებს იღებს. ამ სტუდენტების დაფინანსება, მათი ცხოვრება, სწავლა, პასუხი არის ის 100 მილიონი, რომელზეც თქვენ ლაპარაკობთ, 20 ლარია ერთ მოსახლეზე, მაგრამ ყველა სხვა არ ჭირდება. პასუხი არის, არ ვიცი, მე დავანებო უნდა ამ ტელეფონს თავი, ჩამონათვალი ვერ ვიხსოვებ. იმდენი ჩამონათვალია, რა მიმართულებითაც ნული აქვს გაკეთებული, როცა კრიზისი იყო 2008-2009 წლებში და სადაც მილიონები არის ჩადებული ბიუჯეტის მიერ, მისი დახმარებითაც. მაგრამ არასდროს არავისთვის არაფერი არ დაუყვედრებია და არც ტელეგრაფისტვის არ მოუთხოვე ამ შეფასების გაკეთება. ხო ვიცით რომ რეალურია. რა უნდა უპასუხო ამ რეალობას? ვერ მოიფიქრებთ უცებ რომ დავждეთ, ვერ მოიფიქრებთ. ეს თურმე მისი ქონების 0.6 თუ რაღაცა პროცენტია, თუ 6%. ამას გონი ქონება, მე მეორე იქიდან ის უკრაინელი. ის ამბობს იქიდან, რომ იცით რა, იქო კიდე ბევრი ფულები აქვს სახშიო, შეუვარდით და წაართვითო. მე რო ჩამოვალ, წავართმევ. ეგონა რომ ხალხი ამას ფულებს წართმის ჩვენ დაგვირიგებს. აი ამ დონეზე იხილავს. გახსოვთ, სად გადავედი? საიდან სად გადავედი? გახსოვთ ამბობდა რომ კულტურა მე შემოვიტანე საქართველოში, თორე გზელი კეპკებით დადიოდნენ ეს ტარზანი თუ მაუგლი თუ რაღაც დაგვარქო. აი ეს არის რეალობა, რაც არის. ტელეგრაფმა აღნიშნა ძალიან კარგი, მარტო ტელეგრაფია. არა, მარტო. და ერთსულ მოსახლეს თავი დავანებოთ. რამდენი არის სოფლიოში მილიონერი? ერთ სახელმწიფოში ჩინეთს ყველაზე მეტი მილიონერი ყავს. და თითოეული ავიღოთ და ვინ რამდენი რა გააკეთა თავისი ქველმოქმედებით. ქველმოქმედებით, თორე ბიზნესი რასაკვირველია, ბიზნესი საჭიროა. ხალხის დასაქმება, ბიუჯეტში ვინ რამდენს იხდის. ხო, პატარა ქვეყანაა, რესურსი გაგაჩნია და ვცდილობთ, რომ ეს რესურსი როგორმე დავაზიანოთ რა. სტატიაც და არა მარტო ეს სტატია, ბოლო პერიოდში საერთაშორისო პრესა ძალიან აქტიურად წერს. აუცილებლად ვერ გაგიშობთ თუ არ გკითხავთ თქვენი ოპონენტების იმ ნარატივზე, რომლის მიხედვითაც ნაწილი ითხოვს, რომ ძირითადი ნაწილი ითხოვს თქვენი ოპონენტების, რომ შემსუბუქდეს საერთოდ შეზღუდვები და ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება იყენებს ამ სიტუაციას პოლიტიკური კულების დაწერისთვის და ემზადება წინა საარჩევნოთ. თქვენ ჩვენ არის ისეთ მდგომარეობა არის შექმნილი ისეთ. სოფლიო შეიძლება დაღუპვის პირას აღმოჩნდეს. ჯერ ვიღაცას გონია რომ ყველაფერმა ჩაიარა და ეს შემსუბუქებაც კარგი ცხოვრებისგან კი არ არის. თუ არ ჩამოიშალოს საერთოდ ეკონომიკა, მაგიტოა გაკეთებული შემსუბუქება, თორე პოლიტიკურად ამის გამოყენება იმდენად უზნეობაა, რომ ამას პასუხისგაცემაც კი არ მინდა, იძულებული ვარ ხოლმე ხანდახან მეც და ჩემი კოლეგებიც, რომ შტერობას უპასუხოთ. როგორ შეიძლება რომ რაღაცას მალავდე? ან როგორ შეიძლება რომ პირიქით მეც საჩვენებდე. ან როგორ შეიძლება რომ საქართველოში ერთ-ერთი ფუნდამენტი, რაზედაც ქვეყანა დგას, საქართველოს რომ არ იყოს, პოლონეთი თქვა თავიღოთ, ჩემი ისტორიული სამშობლო, ეკლესიას დაუპირისპირდე. ხო, აი ეს რაღაც ისეთ თემებში გედავებიან, ასპარეზი აღარ აქვს და ცდილობენ დისკრედიტაცია გაუკეთონ. ამას ეხლა ხანს ვიღაცამ თქვა და მინდა რომ გავემეორო რა. მთელი მსოფლიო კორონავირუსს ებრძვის და ჩვენთან ექიმებს ებრძვიან. კი. აი ეგ არის რეალობა. თუ გნებავთ ციფრებზე, შეგვიძლია გადავიდეთ. ჯანდაცვის საკითხებზე ნუმკითხავთ, იმიტომ რომ მომზადებული ვარ, მაგრამ გონია რომ ჩემზე მეტი კომპეტენტია. ჯანდაცვის საკითხებზე არ გკითხავთ, უბრალოდ მასშტაბურად რო შევაფასოთ ბოლო 2 თვეა აი ამ პროცესში ვართ, ხო, ვებრძვით კორონავირუსს არა მხოლოდ ჩვენ, მთელი მსოფლიოც და გასაგებია უკვე ვიცით საერთაშორისო დონორების მხრიდან რა თანხებზეა საუბარი და ასე შემდეგ. სადამდე გვეყოფა ეს რესურსი?
იცით რა, თუ ეს რესურსი არ გვეყო, ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ ჩვენ არ აღმოჩნდებით მხოლოდ კოლაფსის წინ. მსოფლიოში დაიწყება ძალიან ცუდი პროცესები, რომელსაც არ ვიცი რა, რაღაცა კიდე დამატებითი ენერგია ჭირდება, არც მინდა გავიაზრო რა ხდება. დაახლოებით როგორი სიტუაციაა, იცით, პოლიტიკურ იმაში რომ გადმოვიტანო, იმიტომ რომ ეს ვირუსი მაინც უხილავია. ხილული რაც ხდება ჩვენ გარშემო, მithქვამს და გავიმეორებ. მცირე მასშტაბით, მაგრამ არანაკლები სისასტიკით მსოფლიო ომი მიმდინარეობს. და ენერგეტიკული ომი ცხელი შეხლა შემოხლის გარეშე ეს დიდი ხანია მიმდინარეობს. და ამ მსოფლიო ომის ერთ-ერთ ფლანგზე არის პატარა საქართველო. საგანგებო მნიშვნელობის ფლანგზე, მაგრამ პატარა ფლანგზე. მთელი სეგმენტი თავარი ომების ის ახლო აღმოსავლეთში რა მიმდინარეობს, ჩრდილო აფრიკაში რაც მიმდინარეობს, პროცესები რაც მსოფლიოში ვითარდება, არის არანაკლებ შემაშფოთებელი, ვიდრე თუნდაც ეს ვირუსი. მაგრამ ერთიანი ძალით თუ შევხვდია მთელ მსოფლიოს დევნილები მილიონობით წარმოიშობა აი მდგომარეობა, როდესაც თქვათ რა ვიცი, გამანადგურებელი სტიქიური პროცესები დაიწყება. ამას უნდა მენეჯმენტი და ამას არ ჭირდება, არ ვიცი, არ მინდა რომ ვინმე გვარით დავასახელო. ამას არ შეიძლება რომ სერიოზულად ვიხილავდეთ რომელიმე ადამიანის მავნებლურ განცხადებებს. აი ეს არის რეალური სურათი და ამ რეალური სურათის გადაჭარბებაზე ძალიან ბევრი იწერება. ადამიანებმა ჩათვალეს რომ მართლაც რაც უცხოელი შემოვიდა ექსპერტი ამბობს რომ იცით რა კორონავირუსი არ არსებობს თურმე. წარმოიდგინეთ 2 მილიონზე მეტი ადამიანი, 3 მილიონზე მეტი ადამიანი არის დავირუსებული. აი შეიძლება გეომეტრიული იმით განვითარდეს და რომც არ დაიხოცნონ თუ არ გარდაცვალება თუ არ იქნება, ამაში ჯანდაცვის სისტემას ჩარევა ხო აუცილებელია რა. ჯანდაცვის სისტემა არ იყოფა იმას, რომც არ იყოს ეს მომაკვდინებელი ვირუსი. ამ დროს მომაკვდინებელია. ისიც რა, იქო გარდაიცვალა მხოლოდ ის, ვისაც თქვათ ქონდათ მერე რა ადამიანები ახალგაზრდები ცოტა ვიცით. თუ რა არის დარვინიზმის რა უბედური თეორია შემოიტანეს, რომ ვინც გადავრჩებით, იმან ავაშენოთ, იმათმა ავაშენოთ მომავალი. საბოლოო ჯამში ამ ეტაპზე ჩვენმა ქვეყანამ მართლმა გუნდმა მაინც გაართვა თავი იმას, რა გამოწვევის წინაშეც დგას მსოფლიო. ჩვენს ნაწილში. თავისი ფინანსური დახმარებით, თავისი გეგმით, ანტიკრიზისული გეგმით, 24 საათიანი მუშაობით, ყველანი ჩართული ხართ ამაში, იმისთვის რომ გაცილებით ნაკლები იყოს ხვალ და ზეგ ზიანი თუნდაც ეკონომიკური, რაც ხვალ უკვე ყველაზე სერიოზული საფიქრალი იქნება. ეს რასაკვირველია, მე აი თქვენ ხის რო იყოს თქვენი მაგიდა სამჯერ დავაგაკუნებდი. არ მინდა მძიმე მითი წავიდე სტუდიიდან. ისიც ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი ცდილობს რომ გაგვართოს. ani ჩაიწერეს კლიპები, შემოქმედებითი აზროვნება გაეხსნა ბევრს. ბევრს არ უნდა რომ აი ამ ემოციაზე გადაიტანოს და ბავშვმა დაინახოს მშობლები როგორ ნერვიულობენ. ანუ ფულოდ დარჩენილები, უსამსახუროდ დარჩენილები. და მე ვფიქრობ, რომ ქედი უნდა მოვიხაროთ არა მარტო ექიმების, პოლიციელების, სამხედროების, არამედ ჩვენი ხალხის წინაშე. და მე მედოვნოთ, რომ ბევრისთვის გაგვიძლია, ბევრი უნამუსობაც დაგვიძლევია და ვფიქრობ, ეხლაც გავართმევთ თავს. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ღია ეთერის სტუმარი. ვფიქრობ, საინტერესო იყო იგივე თუნდაც უკრაინის კონტექსტში თქვენი შეფასებები. დაველოდოთ რა შედეგს მიიღებს რადა და სად იქნება მიხეილ სააკაშვილი კვირის ბოლოს. წარმატებებს გისურვებთ. გიორგი ვოლსკი იყო ღია ეთერის პირველი სტუმარი.